დღეს 21 მაისია. რუსეთ-კავკასიის 100 წლიანი ომის დამთავრებისა და კავკასიელი ხალხის მუჰაჯირობის დღე. ტრადიციისამებრ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში გაბნეული კავკასიელ მუჰაჯირთა შთამომავლები აღნიშნავენ ამ სამგლოვიარო თარიღს. ისინი მიდიან ზღვასთან, მდინარესთან, ყვავილებს ყრიან იქ და წყალს ატანენ. ამით ისინი პატივს მიაგებენ იმ მუჰაჯირებს, რომლებიც ამ უთანასწორო სისხლის მოღროვნებაში დამარცხების შემდეგ თავიანთი მიწა-წყლიდან აყარეს და მოტყუებითა და ძალდატანებით თურქეთში გადაასახლეს. როგორც ცნობილია, ლტოლვილთა დიდი ნაწილი გზაში შიმშილით, ავადმყოფობით დაიღუპა. თურქები მათ გვამებს პირდაპირ ზღვაში ყრიდნენ. კულტურულ ურთიერთობათა ცენტრი კავკასიური სახლი სახალხო უნივერსიტეტს წლიურად აღნიშნავს ამ თარიღს. პროექტის მსმენელები ახალგაზრდები კავკასიურ სახლში ამ თემაზე გამართული ლექციის შემდეგ მიდიან მტკვართან და წყალში ყრიან ყვავილებს, რითაც სიმბოლურად კავკასიელი ხალხისადმი სოლიდარობის ნიშნად პატივს მიაგებენ უსამშობლოდ დაღუპულ მუჰაჯირთა ხსოვნას. სამწუხაროდ ცნობილი მიზეზების გამო ჩვენ ვერ ვახერხებთ თქვენთან ერთად ტრადიციულად გამოგვეხატა სამძიმარი და პატივი მოგება მრავალტანჯული თავისუფლებისთვის მებრძოლ კავკასიელების მიმართ. ამიტომ გადავწყვიტეთ დღეს წაგვიკითხა ფრაგმენტები მხატვრულ დოკუმენტური ნაწარმოებებიდან, სადაც ჩვენი საერთო ისტორიის ეს უმძიმესი პერიოდია ასახული. შამილის დატყვევების შემდეგ აღმოსავლეთ კავკასიაში ომი ძირითადად დამთავრდა. 1861 წლის ბოლომდე დაღესტანსა და ჩეჩნეთში თუ ხდებოდა ისევ პაწარ-პაწარა ბრძოლები. ჩვენი სარდლობა გადამწყვეტ შეტევას აპირებდა იმიერყუბანისპირეთში, რათა შემდგომ წლებში კავკასიონის მთავარი ქედის ჩრდილო ფერდობებზე მოსახლე მთიელთა და შავი ზღვისპირას მცხოვრებ ტომთა გადასახლებას შესდგომოდა. საქმეში ჩაუხედავ ხალხს ამ თავითვე ამოხსნი, რომ ჩერქეზობა რამდენიმე ტომი იყო: შაპსუღები, ჟანეები, ბჟედუღები, ნათხვაჯები, ყაბარდოელები, ჭემგუელები, ანუ თემირგოელები, აბძახები, უბიხები და სხვები. ამ ბოლო დრომდე ჩერქეზულ ტომებში ყველაზე უფრო მრავალრიცხოვანი შაპსუღები იყვნენ. ახლა ისინი თითქმის აღარ დარჩნენ, ისევე როგორც უთუოდ უბიხები. 21 მაისი ჩემთვის ორმაგად ტრაგიკულია. პირველ რიგში იმიტომ, რომ მე ვარ კავკასიის შვილი და თითოეული ადამიანი, ვინც ამ კურთხეულ მიზანზე ცხოვრობს, არის ჩემი ძმაც და დაც და ჩვენ ყველანი ერთად ვიზიარებთ ამ მიწის ტკივილსაც, ბედნიერებასაც, სიხარულსაც, დაუბედურებასაც. ჩემმა წინაპრებმა აფხაზებმა ზუსტად იმავე პერიოდში ზუსტად იგივე გზა განვლეს, რაც ჩერქეზებმა. ქრიცხელი ბრძოლის შემდეგ, რომელიღაც აუგუსტში შევედით და ჯარისკაცებს ვუგზავნეთ, სულისის მოეკიდათ ხელი. ასეულს, რომელშიც მე ვიყავი, წილად ერგომთის ფერდობზე შეფენილი ბაღიც გაჩეხვა. ამასთან აქამდე არაფერი მენახა და თუ ვნახე, არ დავაკვირდი. ფერდობზე ტერასება ჩაგებული იყო, შესანიშნავად მოვლილ გახარებული ვენახი. უფრო დაბალ ძირებს შემოპარული მსხლის, ატმის, ალუბლის, თუდისა და ალუბლის ხეები იდგა. იქვე ჩანდა ტანაყრელი კოძახური, სხმარტლი და ჩვენთვის უცნობი რაღაც ბუჩქები ნაყოფით დახონწლული. ბაღში სარწყავის არხი შედიოდა. ჩვენ ვაჟკაცები ხევს მიწაზე აფენდნენ. რა სილამაზეა, თქვა კოჟემნიკომ. თან არიმარეს ათვალიერებდა. კარგია აქაურობა. ნახი აქ რა ბაღი იყო? გონიერი ხალხია, საქმე იციან. მიუხედავად მეფის რუსეთის მიერ ჩადენილი სისასტიკეებისა, ჩერქეზული წინააღმდეგობის მეთაურები მაინც არ კარგავდნენ იმედს და თანხმობას აცხადებდნენ რუსეთის იმპერიაში შემოსვლაზე იმ პირობით, რომ მათ საკუთარ მიწებზე ცხოვრების უფლებას მისცემდნენ. საკითხის მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით მოსაგვარებლად გამოიყო ჩერქეზ-უბიხთა დელეგაცია აბაძეხი ჰასან ბითხევის, უბიხი ჰაჯი კერენტუკ ბირზეგის და შაპსუღი ისლამ თხაშევის შემადგენლობით. ისინი ჩერქეზი ხალხების მეჯლისის სახელით ჩამოვიდნენ თბილისში, ხოლო ოდნავ მოგვიანებით იმავე წინადადებით ითხოვდნენ ყუბანში მყოფ იმპერატორ ალექსანდრე მეორესთან შეხვედრას, მაგრამ სამწუხაროდ უბიხ ჩერქეზთა ამ მშვიდობიან ინიციატივას გენერალ ფილიპსონის ბედი ეწია.
რუსეთი არ იყო დაინტერესებული საკითხის პოლიტიკური მეთოდებით მოგვარებით. კიდევ ერთი ამბავი მახსენდება. თვითმხილველთაგან განაგონი და სავსებით სარწმუნო. 1861 წლის სექტემბერში მამბრიუ კოგოის მიჯნაზე, სადაც მისი საიმპერატორო უდიდებულესობის გლეხთა განმანთავისუფლებელი, ყოლად მოწყალე ალექსანდრე მეორის ბანაკი იდგა, ჩერქეზთა დეპუტაცია მოვიდა თხოვნით. რუსის ჯარმა შეწყვიტოს მშვიდობიანი მოსახლეობის აყრა და მასთან ბრძოლაო. მეფემ არც კი ათხოვა ყური ისე თქო. იქ დასახლდით, სადაც გიბრძანებენ, ანდა თურქეთში წადით. ზურგი აქცია ჩერქეზებსა გავიდა. როცა მთელმა ამალა მეფეს მზერა მიაპყრო, მან ხელი აიფარა აცრემლებულ თვალებზე და ხმა დაბლა, მწუხარებით წარმოთქვა. აღარ შემიძლია ამ უბედურ ტანჯულთა ცქერა. მერე ოფიცრები აღრთვანებით ლაპარაკობდნენ ერთმანეთში, რადით სულოვანია ჩვენი ხელმწიფე რა კეთილი გულისაო. საზოგადოებამ მტკიცედ მიყვებოდა თავისი ჰუმანური იმპერატორის კვალს. მართლმადიდებლობის ფარისეულობაზე კი აღარც მივიდა ლაპარაკი. წმინდა ეკლესიის მამანი ქრისტეს სახელით ისე აშკარად აკურთხებდნენ ადამიანთა მოსწობას, რომ ეს ყველას უნდა მოხვედროდა თვალში, მით უმეტეს მორწმუნე კაცს. უკვე დიდი ხანია ვდაობთ. როგორ მოვიქცეთ და იქამდე მივაღწიეთ, რომ ხმელ ტოტზე ვკიდივართ უფსკრულის თავზე და უკვე ამ ტოტის ჭრიალიც გვესმის. ვინ არის დამნაშავე? ყველაზე მეტად ისევ ჩვენ. მე არ მეშინია და ხმამაღლა ვიტყვი, რაც ყველასთვის ცხადია. არ უნდა დაგვეწყოვნი რუსეთის მეფის ურიცხვი ჯარის წინააღმდეგ. ჩვენი წინაპრებისა და ჩვენს თვალდახუჭულნი ვიბრძოდით. გვეშინოდა მტრის სიძლიერის დანახვა და მისი შედარება საკუთარ სიძლიერესთან. მეც ისევ ვცდებოდი, როგორც თქვენ. არც თქვენზე იშვიათად გამიშიშვლებია ხმალი რუსების წინააღმდეგ და მიუხედავად ჩვენი სიმამაცისა, ყოველივე ეს მაინც დაღუპვას გვიქადის. პირველი გასროლის დღიდანვე დაღუპვას გვიქადდა. კარგად მოგეხსენებათ, ქართველები გაცილებით მეტნი არიან ჩვენზე და მაინც არ ეომებიან რუსეთის მეფეს. დიახ, ისინი შეურიდნენ რუსებს, მეფის ქვეშევრდომები გახდნენ, მაგრამ თავიანთი მიწა და ენა შეინარჩუნეს. ვინ იცის, იქნებ თავისუფლებაც დაიბრუნონ ოდესმე. 1929 წელს კავკასიაში მოგზაურობის დროს აკადემიკოსი მონჯანაშიემ ცნობილი მოვლენების უშუალო მონაწილე 91 წლის ნაფსაუ იაბარაკუ ჰანსაკურსაგან შემდეგი ჩვენება ჩაიწერა. გადასახლებიდან 7 წელიწადი ეყარა ადამიანების ძვლების ზღვის ნაპირას. მამაკაცის წვერისა და ქალის თმის განყვავები ბუდეს იკეთებდნენ. 7 წელი ზღვა ადამიანის თავის ქალას საზამთროს ავით ისროდა ნაპირზე. მტერს არ ვუსურვებ იმის ნახვას, რაც მე ვნახე. დავინახე ბალახში წაქცეული, ტასაზე შემოფლეთილი, თავგადაპარსული კაცი, ფაფახი გადასვა და იქვე დაუვარდა. შავი, საშლა მშვიდი თვალები ჰქონდა. წამის წამზე უქებოდა თვალის ჩინი, ეს კაცი ჩემმა ტყვიამ წააქცია. ჩემგან მოკლული მთიელზე ვფიქრობდი, პირველად ახლა მოვიაზრე, რომ იგი თავისი სახლის მახლობლად იქნა მოკლული. ამ უბრალო აზრმა თითქოს ქვეშ დამიტნია. ცხოვრობდა კაცი თავისთვის, თავის ოჯახში. თავის დედასთან, მამასთან, შვილებთან ერთად, მე კი საიდღაღაც მოვედი და მოვკალი იგი. კვლავ თვალწინ დამიდგა მისი მზერა მშვიდი, ყოვლის უწადინო, პოპო ვაზატოვის კი სული როცა ამოსდიოდა, ყველასა და ყველაფრის მიმართ უნაპირო ზიზღი ედგა თვალებში. შეხედე, ჩაილაპარაკა ზაკურდაევმა. ეს ყველა ერთი აულის ხალხია. მინდორს გავხედე, ხალხი დავინახე, კაცები და ქალები, ფილთა ტანსაცმლით მოსილნი. ჭერეხად იწვნენ, ზოგი ცალკე, ზოგი ორ-ორად, სხვები ერთად ჩარიგებულნი, პირქვე, გვერდზე მოკუნტულნი, უფრო ხშირად გულაღმა, მკერდზე ხელებ დაკრეფილნი. ამდენი მკვდარი ერთად არასოდეს მენახა. რამ დახოცა ეს ხალხი? დენც საფეთქებით რომ მკვდარიყვნენ დასახიჩრებულნი იქნებოდნენ. არც თოფის ტყვით ჩანდნენ მოკლულნი. რას ნებამ, შავმა ჭირმა, ქოლერამ დააფინა აქ ეს ხალხი? ყველა მთიელს, სახე მზისაკენ, აღმოსავლეთისკენ ქონდა მიქცეული. მაშასადამე, ავად უბაბამ კი არ მოცელა ისინი, თვითონ სიკვდილამდე დაწდნენ ასე. დაბადებიდან ვიცოდი, ადამიანის სიბერით, ავად მოყოფობით, ტყვიით, ხანჯლით, საწამლავით, ზღვაში გემის დაღუპვითა თუ ხანძრით კვდებოდა. აქ კი იმიტომ იხოცებოდნენ, რომ სხვა გზა არ ჰქონდათ სიკვდილის გარდა. უკიდურესი საწოდარქოთილებისაგან კვდებოდნენ, თანაც თითო-თითო კი არა მთელი ოჯახებით. ქრებოდნენ ნელ-ნელა. თვით სიკვდილსაც უცნაური ერიედო. მან ყოველგვარ აღწერას და ამბობზე უკეთ ამიხსნა ჩერქეს და უდიდესი რწმენა იმისა, რომ კი არ გაქრებოდნენ, სხვა სამყაროში გადავიდოდნენ და იქ გააგრძელებდნენ სიცოცხლეს. ყველანი სამოთხეში მოხვდებოდნენ. ტალღები მთელი გზა მონდომებით ერეკებოდნენ თურქეთის ხომალდებს, სამშობლოს საზღვრებს გვაცრორებდნენ.
არ დაგიმალავს შარახ და შიშთან ერთად იმედიც მქონდა გულში ჩაბუდებული. უკან მოვიტოვეთ სხვა და ყველა, ვინც ასეთი ბედი ავირჩიეთ, დიდმა და პატარამ, ქალმა და კაცმა უცნობ მიწაზე დავაბიჯეთ ფეხი. წარმოიდგინე, კაცი შული არ დაგხვედრია, თითქოს მოულოდნელად მოვსულიყავით სულძნის თბილი მოწვევის გარეშე. მთელ სანაპიროს მოვედით უბიხები, გზააბნეული ფრინველების გუნდს გავდით, ქარიშხლით გაწამებულნი, არაქად გამოცდნი რომ დაშვებულან უცხო მიწაზე. გაზაფხულის პირველი თვე ის იყო იწურებოდა. მიწა, რომელზეც ფეხი დავადგით, უკაცრიელი და გაუდაბურებული იყო. თითქოს ჰაერი არ ყოფნისო ისე გვიჭირდა სუნთქვა. გნები მისი ბრალიც იყო, რომ გულზე ლოდივით გვაწვა ნაღველი. როგორც კი ღრუბელს მოეფარებოდა მზე სუსხავდა, გამოჩნდებოდა თუ არა პაპანაკება იდგა. ცას ავხედავდი და ისე გამოთეთქვილი იყო, თითქოს გახუნებულიაო. წინ კი უსიცოცხლო და ბლობია. მეჩხერი ხეებით დაფარული. დგავარ და გაოცებული ვუყურებ ამ უცხო მიწას. ნუ თუ ამაზე გაცვალეს უბიხებმა თავიანთი მთები. ნუ თუ ამ მიწაში განისვენებს მათი ძრო. ეს მუჰაჯირობა. ბავშვობიდანვე მესმოდა ეს სიტყვა, მაგრამ მაშინ ჯერ კიდევ არ ვიცოდი მისი მნიშვნელობა. ამ წყელმა სიტყვამ სამჯერ გაატიალა აფხაზეთი. როცა ჩვენი მოხუცები წარსულის რაიმე საკითხზე კამათობენ, ერთი ამტკიცებს, ეს პირველი მუჰაჯირობის დროს იყო, მეორე ამტკიცებს, მეორე მუჰაჯირობის დროსო. მამა ჩემს ლუმას რო ვკითხოთ, როდის დაიბადეო, უსათუოდ გიპასუხებთ, მესამე მუჰაჯირობის მეორე წელსო. მაგრად გაგვიჭდა ეს სიტყვა მეხსიერებაში. ხალხი მუჰაჯირობაში მოყვა რო ამბობდნენ, ჩემი ბავშვური გონება ასე წარმოიდგენდა მას. ვითომც რაღაც საშინელი მღრიევ წყალი მოვარდა და ხალხი გაიტაცა. ქარი ისე როდიქრის როგორც შენ გინდა. აფრიანი გემებითაც მოემგზავრებოდნენ უბიხები აქეთკენ. ერთი ასეთი გემი ქარიშხალმა შორს გაიტაცა დასავლეთისკენ. დიდხანს იყო გემი ზღვაში. წყლის მარაგი გამოელიათ, სიბინძურეთ დაგროვდა ზედ და მუცლის ტიფმა ციფეთქა. სიკვდილი ცელავდა ხალხს. როცა გემი სამსუნის ნავსადგურს მიუახლოვდა, ერთი მუჭა ცოცხალი ადამიანები ღაიყო ზედ. ნაპირზე ჩამოსვლის ნება არავის მისცეს, იმის შიშით რომ სენმა ქალაქში არ შეაღწიოსო. გემმა ღუზა ჩაუშვა. საწყალი მუჰაჯირები, ნაპირზე ჩოხიანი ხალხი რომ დაინახეს, საშველად უხმობდნენ. რა უნდა გვექნა? მივცურდებოდით გემით და ჩამოშვებულ თოკებზე წყლიან სურებს მივაბამდით. ეს იყო და ეს. სანაპირო დაცვა ამისთვის გვაგინებდა, ტყვის დაშენით გვემუქრებოდა. სულთნის მთავრობა რომ დარწმუნდა, მუჰაჯირები შეერაღებულნი არიანო, დაიბნა და უარი თქვა დაპირებაზე. თქვენი სურვილით აირჩიეთ საცხოვრებელი ადგილებიო. შიშმა გადაწყვეტილებაც უკარნახათ. დავიქსახსეთ და ქვეყნის სხვადასხვა მხარეს დავესახლებინეთ. ადგილები კი შორიშორი იყო, უკაცრიელი, უნაყოფო და გამოფიტული. სწრაფად გადახმა დაპირებული სამოთხის ბუჩქები. სწრაფად აორთქლა დაპირებული რძის მდინარეები. არც დაპირებული პირუტყვი მოუწიათ და არც რაიმე დახმარება გაუწევიათ. მცირე აზიის შავი ზღვის სანაპიროზე, ტრაპიზონიდან სტამბულამდე, ყველა სოფელში იყვნენ დაბანაკებული, შიმშილისაგან თვალებანთებული, ჩამოძონძილი მუჰაჯირები. სანაპიროს ქარქვეტასავით მოდებულ ამ ხალხში უბიხების გარდა ნატუხაელებიც იყვნენ, ჟედუღებიც, შაფსუღებიცა და ყავარდოელებიც. მართალია ოდესღაც დამოყრებოდნენ რუსეთის მეფეს, მაგრამ მაინც კარგა ბლომად მოეყარათ აქ თავი. აფხაზების მონათესავე საზები და აღჩიფსები პირწმინდად გადმოსახლებულიყვნენ. ამ ადგილებში ჩერქეს ვერ ნახავ. რუსებმა რომ დაიპყრეს ისინი, ბევრი თურქეთში გადაიხვეწა. ვინც დარჩა, ყუბანის ხეობაში დასახლდა. ერთი ტომი, ყაბარდოელები, ვლადიკავკაზის ჩრდილოეთით ცხოვრობს. ეს ხალხი, რომელიც ადრე ყველაზე შეურიგებელი იყო და შამილის ჯარში მონაწილეობაზე უარს ამბობდა, ფიქრობდა, რუსებს თვითონ გაუსწორდებითო. ახლა რუსების უახლოესი მეზობელია. თავებმა დაამარცხეს და მეზობლად გაიხადეს. იმათ, ვინც იმის დამტკიცებაც ცდილობს, რომ ყორღანებში ჩვენი კი არა მათი წინაპრები განისვენებენ, კიდევ ერთი მზაკრული ჩანაფიქრი აქვთ. გააგრძელა მამამტილი საუბარი. შენ იცი, რომ ხეებს სხვადასხვა სიგრძის ფესვები აქვთ. რაც უფრო ღმად ჩადის ფესვი ნიადაგში, მით უფრო მყარად დგას ხე. ადიღელების ფესვები მათი წინაპრები არიან. უწმინდურებს სურთ ფესვები შეგვაჭრან და მალე წაგვაქციონ. როცა შენი მომავალი მეუღლე ვაჟიშვილს გაგიჩენს, მოუყევი მას ამის შესახებ.
სახელწოდება ადიღე ამჟამად ჩრდილოეთ კავკასიაში მცხოვრები ყაბარდოელების, ადიღელებისა და ჩერქეზების სახელი ცნობილი ხალხებისთვის სახელწოდება, ხოლო სხვა ხალხები მათ ჩერქეზებს წოდებენ. მათ წინაპრებს ძველი ბერძენი ავტორები ჰეროდოტე, სტრაბონი და სხვები სინდების, მეოტების, კერკეტების სახელით მოიხსენიებენ. 867 წლის ზაფხულში, მარტის თვეში, ქრისტეს შობიდან მე-7 დღეს გრიგორიანული კალენდრით თუ 1233 წლის ზუალ კაადისთვის პირველ რიცხვში მუსლიმანური წელთაღრიცხვით ან თუ მზის განადიხდა შობისას ნაკიანი წლის სათაო დღემდე 2 კვირით ადრე ადიღური ქორონიკონით კავკასიის მთებს ლაჟვარდისფრად ჩამომხობოდა ცისკაბადონი, რომელიც მცხუნვარეს სხივებით გაეჯერებინა ცის ტატნობიდან ქვევით დინჯად ჩამოგორებულ და დინჯად მსრბოლავ დღის მნათობს. მთების სული თეთრწვერა, პირქუში მოხუცი მაღალი მთის მწვერვალზე ცხოვრობდა. ზოგიერთები ყვებოდნენ, რომ უნახავთ ის, უცდიათ კიდეც მასთან დალაპარაკება, მაგრამ სული ფრთის ერთი გაქნევით გულად ჯიგიტებს ქვევით, ბარში ყრიდა. ოდესღაც ის ადიღურ მითოლოგიაში უმაღლესი ღვთაების, სამყაროს პირველ შემოქმედის, თას მარჯვენა ხელი ყოფილა, მაგრამ შემდეგ წაჩხუბებია მას, თითქოს მან თას მოსთხოვა, თავის ცოდნა ადამიანებისთვის გაეზიარებინა. ამის გამო თამ ის ციდან ჩამოაგდო. მას მერე მთების სულს ყოვლის მყრობელი და არ უყვარს ადამიანები იმის გამო, რომ მათ ცოდნის შეძენის წყურვილი არ აღმოაჩნდათ და მას თასთან ბრძოლაში მხარში არ ამოუდგნენ. ხანდახან მთების სულთან თას ქვეშ ერთომები მიდიან და სთხოვენ შეურიგდნენ ცათამყრობელს, მაგრამ მოხუცი არ თანხმდება, რადგან უკვე აღარ არის ის ჯერა, არც თასი და არც ადამიანების. როდესაც მთების სული მშვიდადაა, ირგვლივ ყველაფერი ყვავის, მაგრამ როცა ის განრისხებულია, მთები მის შეეხვევა. დედამიწა ძაგძაგებს და ხეობებში მდინარეები მოჰქუხან. თუ შენ ჩერქეზი ხარ, ჩერქეზული წესით უნდა იცხოვრო. რა იგულისხმება ამ სიტყვებში? ვინ არიან ჩერქეზები? რითი განსხვავდებიან ისინი სხვა ერებისაგან და რითი ვგევართ ჩვენ მათ? შე შეგვიძლია ამ კითხვაზე პასუხი გავცეთ. ოჯახი თუ არ შეიქმნა, სოფელი ვერ დაფუძნდება. ამბობენ ჩერქეზები. რას ნიშნავს ეს? დედა, მამა, ბებია, პაპა, ძმა, და, მამისმა, დეიდა, ნათესავი ახლობელი. რა ურთიერთობები აქვთ მათ და როგორ თანაცხოვრებენ ისინი? ამაზეც ვისაუბრებთ. მამის ბუძეკარს მოუარე, დედისთვის თბილი სიტყვა უდაგენანება. ზუსტად გაზრდილი ვაჟიშვილი სირცხვილია მამისა. თუ რომელიმე თქვენგანით ზუსტად მოიქცევა, ვინ არის გამზრდელი ამ გოგო ბიჭისაო იკითხავენ. ამის გამგონება მაშენი თავს დახლის და შერცხვება, ეს კი კარგი არ არის. ჩერქეზი სამყაროს კეთილი თვალით უყურებს, მშვიდობიან ცხოვრებას ელტვის. სურს გონებით, ღრმად ჩაცდოს სილამაზეს. წმინდა გული, კაცობა, ვაჟკაცობა, სიმართლე, სამართლიანობა, სიკეთის სამსახურში იდგეს. აი ასეთ ცხოვრებაზე ოცნებობს ჩერქეზი. ნებისმიერი ადამიანი ნათესავი იქნება ის თუ მეგობარი, თუ უბრალოდ მოჭიდნახულე კაცი, ჩერქეზისთვის ცხოვრების გზაზე სასურველი თანამგზავრია. ჩერქეზი კირშით და ხინშით გვერდში უდგას ადამიანს. ჩერქეზი ალალია, გამჯე და გულმოწყალე. ყველაზე ღარიბი ჩერქეზიც კი აუცილებლად მიგი პატიჟებს და გეტყვის ყებლარი. ანუ მობრძანდით. სახეგაბძო წინებული შემოგღიმებს. არა ცალკბად, არამედ მთელი გულით სახლში მიგიწევს. ღარიბი ხარ თუ მდიდარი, ნაცნობი თუ უცნობი, მაინც გაგიმასპინძლდება. თავის სახლში დაგტოვებს და როგორც ყველაზე ძვირფას ადამიანს ისე მოგეპყრობა. იმიტომ რომ ადამიანი მისთვის ყველაზე დიდი ღირებულებაა. ამას ეუბნება მას მისი ღირსება და ადიღობა, ანუ ადათი. აქაურმა ხალხმა გაუძლო ყველაფერს, რაც მათ განადგურებით ემუქრებოდა. გადალახა ყველა წინააღმდეგობა. დღეს ჯანსაღები და ძლიერები არიან. კავკასიელის ცხოვრება ჰიპოდრომზე გამართულ დოღს არ ჰგავს. ის აუჩქარებლად ცხოვრობს. როგორი უნდა ყოფილიყო ძველი კავკასიის მოსახლეობა? თუ სკანდინავიის საცუდავ გრანიტებს ერების ქარხანა ეწოდება, მაშინ კავკასია იმსახურებს, რომ მას ადამიანური მუდმივი საკვანი დაერქვას. მის მთებზე დღის სინათლე ნახეს სამყაროს პირმშოებმა. მის ხეობებში სახლობდნენ ტომები, რომლებიც თანდათან დაბლა ჩამოდიოდნენ და დედამიწის ხელუფლებს ზედაპირს ედებოდნენ. სდევნიდნენ, ანადგურებდნენ სხვა ტომებს და სისხლით ერწყავდნენ ნიადაგს, რომელზეც ცოტა ხნის წინ ოკეანე ბობოქრობდა. ამ დრომდე კავკასიონის ჯაჭვი წარმოადგენდა კუნძულების ჯგუფს, რომელთა მწვერვალები პირველყოფილი ოკეანიდან მოჩანდნენ. ამიტომაა, რომ ყაბარდოელებს კავკასიის მთიელთა ყველაზე ძველ ოჯახს დღესაც ადიღელები ეწოდება.
ცხოვრობს ამ ქვეყნად მოდგმა ჩერქეს და ოცნებებს მათსას არა აქვს საზღვარი ხან წვიმას ხანაც მზე შეჰარიან ხან თავთუხიან ყანას მღელვარეს როცა ვაშკაცი დაებადებად და კუხევენ თოფებს ხირიმის ბახში სიკეთის ხესაც დარგავენ გზამნა რომ ჩილქვეშ მუხლი ჩახაროს ცხოვრობს ამ ქვეყნად მოდგმა ჩერქეს და ოცნებებს მათსას არა აქვს საზღვარი Nașpașa ishaq, adıraqı, şap savdunay, adıraqı lapxı, daxışı daxı, yağuna napxı, tığam çeguşuq, vaşqdaxi papxlaq, yaxasış çağul çıxlam şışxaxla, sıfır qafıqıma, guşçuağım hayı, şuançı vaşvagum, vagum da vayıq, Nasif qarjapar, çıxca auble, qıfac mableçaram, faxun jaupa, şapsauq dunayn, adığa xlapqa, daxışı daxı, yağını napxa. Siade gaps, siana ushabem, ufada gaps, siade gaps, sabinegu, unafnaps. Sıtsıf, sıadıg, sışhafit da'o, uşhafitınım nahlep ağaşiab, uşhafitınım paya, unidalfıbzıpşan, uylep kabzıma tedau psaun faya. Da adıgıxam, zıfzıxatıca psauca dıxıdıdı yıjıca, qışıgajağa utxal. Aş adıgıxam zidao. Uxtaba zıbliçıq, şi'acambarazi zıblixuğ. Adığı xabzımi şapxaxami zıxoç'ınığıxır afıxuağıq. Au sıdra vaxti xıti zıblixuni zıri xoç'ını ymılhaç'ığır. Adığı mıtsıfır zırağı lhaparar, zıralhıtarar, zırağaş'orar arı.